მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ის გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენ. Rosselhodnadzoris ექსპერტები შესაძლო მალე ქართული ღვინის კომპანიებში შემოწმებლის სტატუსით მოგოლინონ. Რუსეთი უცხოეთიდან მიწოდებული ღვინის წარმოების ტექნოლოგიის შემოწმებას გეგმავს. Რუსული მედია წერს, რომ Rosselhodnadzoris კონტროლის დასაწყებად მთელ რიგ ქვეყნებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებული აქვს. Უწყებამ 21 ქვეყნის მეღვინეობის სფეროს სამსახურებს მემორანდუმის პროექტები უკვე გაუგზავნა, რომლის გაფორმების შემდეგაც რუსი სპეციალისტები ამ ქვეყნებში საწარმოს აუდით ჩაატარებენ. Მედიის ინფორმაციით ეს ქვეყნები რუსეთის ის მიწოდებული ღვინის 90%-ს აწარმოებენ. სიაში სავარაუდოდ საქართველოც არის, რადგანაც საქართველო რუსეთში ღვინის იმპორტიორთა ტოპ 5-ეულშია იტალიასთან, საფრანგეთთან, პორტუგალიასა და ესპანეთთან ერთად. მედია წერს, რომ აქტიული მოლაპარაკებები პირველ ეტაპზე სომხეთთან, მოლდოვასა და სერბეთთან მიმდინარეობს. სამსახურში არ აკონკრეტებენ წარმოების რომელ ეტაპებს შეაფასებენ. TRG-ის ტარიფები ონკოლოგიაში არაადეკვატურია. Parlamentis ჯანდაცვის კომიტეტში თემატური მოკვლევის ფორმატში შეკრებილმა ექიმებმა ღია დისაუბრეს იმ პრობლემებზე, რაც მათ დარგში TRG დაფინანსების მოდელზე გადასვლამ შექმნა. Პრობლემებია კომბინირებული ქირურგიული ჩარევების დროსაც, როდესაც TRG-ით მხოლოდ ერთი მიმართულება ანაზღაურდება. ელენე გოგბერაშვილი ადევნებდა თვალს ჯანდაცვის კომიტეტში განხილვას და ექიმების შეფასებებით პირდაპირ ეთერში ახლა გვერდება ელენე, რას ამბობენ ონკოლოგიური მედიცინის წარმომადგენლები. Ino მაყურებელს შევახსენებ, რომ სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე კლინიკები დიაგნოსთან შეჭიდული ჯგუფების მიხედვით დაფინანსების სისტემაზე ერთი წლის წინ გადავიდნენ. DRG-ის სატესტო რეჟიმში ჩაერთო გასული წლის 1 ნოემბრიდან 2023 წლის 1 იანვრიდან კი სრულყოფილად ამოქმედა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ არაერთი კლინიკის მხრიდან მოგვისმენია იმ ხარვეზებზე, რაც DRG-ზე გადასვლას მოჰყვა. ძირითადად ეს დაკავშირებულია ტარიფებთან, რადგან მართალია ზოგიერთი სამედიცინო სერვისის ღირებულება ახალ სისტემაზე გადასვლის შემდეგ გაიზარდა, მაგრამ არის სამედიცინო ჩარევები, რა შემთხვევაშიც სახელმწიფოს დაფინანსება ექიმების თქმით ამ სერვისის ღირებულებასაც ვერ ფარავს. ჯანდაცვის კომიტეტშიც სწორედ არაადეკვატურ ტარიფებზე იყო საუბარი. ონკოლოგიის მიმართულებით ექიმები ღიად ამბობენ, რომ მათ სთავაზობენ ძვირადღირებული ოპერაციების ხარჯი სხვა ოპერაციებით დააბალოსონ, რაც არალოგიკური და კატეგორიულად მიუღებელია. Ქვეყანაში სადაც არის 99% კერძო კლინიკების მაგ მოდელით მუშაობა, კერძო კლინიკების ქონე სახელმწიფოში DRG სისტემის ფუნქციონირება ძალიან პრობლემურია. ეს მუშაობს იმ ქვეყნებში, სადაც არის 99% საუნივერსიტეტო სახელმწიფო დაცებულების სახელმწიფო კლინიკები და სადაც ამ კლინიკების ინფრასტრუქტურის, ადამიანურ რესურსის და ასე შემდეგ განვითარებაში სახელმწიფოს აქვს ჩადებული ფული და არა კერძო ინვესტორს. ესე ძალიან ძიმე მომენტია, კომბინირებული და ორმხრივი ოპერაცია, სადაც DRG-ს აქვს გათანაბრებული ყველა საკითხი და ფინანსდება ერთი მომენტი. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრეთ ჯანდაცვის მინისტრთან, მის მიერ გამოიყო ტექნიკური ჯგუფი და ამ ტექნიკურ ჯგუფთან ჩვენ ვისაუბრეთ, პაციენტულო კოლეგებო, და მათ აგვითხრეს, რომ ამ საკითხს აუცილებლად განიხილავდნენ. Ეხა ჩვენი გულისტკივილი გვინდა გითხრათ, რომ დაფინანსების საკითხი კვლავაც იგივენაირად არის. Კიდე მოვიკითხოთ, მაგრამ ვიცი, რომ ამაზე ნამდვილად მუშაობენ და მუშაობენ პროფესიულ ჯგუფებთან. Კი, იყო ეს შეხვედრები, იქ იყო ძალიან საინტერესო საუბრები და ერთ-ერთი ასეთი თეზაც გაჟღერდა იქიდან, ეს არ იყო ექიმის სიტყვები. Ეს იყო ადამიანის, რომელიც ალბათ უფრო მეტად ფინანსურ ეკონომიკურ სიტუაციებში არის ჩახედული. Მან გვითხრა, რომ რაღაცა ოპერაციები, რომელიც არის ძვირადღირებულად დაფინანსებული, იმან უნდა დააბალანსოს სხვა ოპერაციები. ესე იგი, წარმოიდგინეთ, მაშინ ჩვენ შეიძლება ასე ვფიქროთ, რომ 15 ხალი უნდა გავაკეთოთ, ორი ძუძუს ოპერაცია და სადღაც ალბათ თვეში, ორ თვეში ერთხელ ილია უნდა მიუშვათ კუჭის ოპერაციას. Რომ საშუალო შემოსავლის მქონე კლინიკა როგორღაც იარსებოს. ექიმების ნაწილი გამოსავალს პაციენტის თანაგადახდის დაშვებაში ხედავს, რა უფლებაც დღეს მოქალაქებს შეზღუდული აქვთ. Თუ ჯანდაცვის სამინისტრო ტარიფებს არ გადახედავს, ექიმების ნაწილი ამბობს, რომ ეს მათ უბიძგებთ არ ჩაატარონ ოპერაციები, პაციენტები საზღვარგარეთ გაუშვან და შუამავლობის გზით ნახონ სარგებელი. ხვალ ჩემს დარგში არ ჩაედება არანაირი ინვესტიცია.
Armii ideea de a ha laparoscopiul Danat Gars. Robotul operație, viristi, grisi, gulisti, sa cioni paciente, bi midia în turkeci, da spacre knepši, arda energie, vasa cartuloși, imitom rom, robot saravinari, idisi, imitorat, amgebiania. Hutmeti sugis bariatria, kuciski bohutiata sama slari, rogorunda, girdes laparoscopiul. Pasebi, ali adecvaturi, da, arachnișanlova, kerzo clinica, sahemci puatu, vinciari, amasi tristel sopli. Și ăla e plus puls. Nebisuie să ahenți pe clinica și să ați copilul ăla, absolut. Magazia ăla e. Pasiv unde ai fost adecvatul de dana hargis și să vă amisi. Da, ăla e smit goma stori, roți la pară, e să drăți mă egip, să drăți să agip. A e logica. Ăla e stori. Tana da finanseva. E govoribu. Și cu TRG sistemul, cu Sahemci, cu Ihtis, Amas, Am, nozologia și Ghibaton, Metsver Ihtis, da, Arugis, despre America și Tegriari, Ratovspop, Tana da Pinansebas, pacienți, Ratovspop, Uplebas, Aici Osechimi. Am și întreba și pacienți, Ara, Upleba, Aici Osechimi, mă uita, mi uita clinica și ma și stava zis, Ilia Goța de tu și stava zis, Ahaldam Taurebuli, Echimi, sună da, eta, cum să mă spas, Ara, Upleba, Rut, cu azeția, mi-e minte, Metigada, și a doua calificări e că este upleva dacă arga pacientul. Și un zbazar zet zalea nacti urat mușaoben turculi marketingului clinică bie. Ibatov. Mero xual gadavak zavno pacienti man sa operatsio, ert pacientshi me miveghep 1000-dan 2000 dollaramde cashbacks. Ekimi razgrznov sam dros. Tu me var ak daupasebeli, da puli tu mak, nu puli qualas gvinda, nu shesaba misat ratomatsara. Მოკლედ ასეთი სურათია ონკოლოგიის მიმართულებით, ვნახოთ დაკორექტირდება თუ არა ტარიფები, ფაქტია რაზეც ონკოქირურგები ჩივიან ამ მიმართულებით არაფერი შეცვლა, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე კი ამბობს, რომ დღემდე განფასებული 500-მდე კოდიდან 90 ტარიფი უკვე შეიცვალა და სამჯერ მოხდა ტარიფების გადახედვა, ილია ხუდუშაური ანონსებს, რომ ცვლილებები კიდევ იქნება, თუმცა არა გლობალური. Mătlobă, Elene, da, გამოწვევები შექმნა DRG და ფინანსების მოდელზე გადასვლა, Elene Gogberashvilma გაგოცნო. Business-ul care îți arme blis găpărtoie bolii valde bolii bebis procesi gămați obzet chevis probleme urșați trebuie gasul cuiras să cartos business asociația minoritatea săptămâna scudomazeti sau bra business-ul care arme din le biagne știam eram nărcine bici grobe bis procesi arăreti gămați obă aristeu că arme din le matșiori srogur tăgmo chinta nărcine bici am grobe bol asociația bis chel sociali tegrat obde bolii șabi bazarim cărdo sector și ați xade benrom iset specificul nărcine bis srogur tăli zeti acumulatori abievri fizicuri piri samart ლებრევი და ტრანსპორტირების წესების და შეგროვების პრინციპების დარღვევით აგროვებს, სწორედ ამიტომ ორგანიზაციები იმაზე ნაკლებ პროდუქტებს აგროვებენ, ვიდრე მათ ამის შესაძლებლობა აქვთ. ბიზნესისთვის გამოწვევა სახელმწიფოს მხრიდან არსებული მოუქნელი პროცედურები და დაბეგვრის რეჟიმიც. Magalda სახელმწიფოს გამოაქვს აუქციონზე, როგორც მეორადი, მაგალითად ბატარეები, ოღონდ ის არ ახდენს მოთხოვნას, ვინ შეიძლება ეს მეორადი ბატარეები იყიდოს. შესაბამისად, თუ იმას, ვინც ხიდულობს, არ აქვს ის ტექნოლოგიური ციკლი გადამუშავების, რომელიც აუცილებელია, მაშინ ვიღებთ შედეგად იმას, რომ ბატარეას ხიდულობენ, ამსხვრევენ, იღებენ ლითონს და ჯართა დაბარებენ. Სითხე, რომელიც ჩვენ დარსებობს, პირდაპირ ნიადაგში იღვრება. Ეს კოლოფი რაც არის, პირდაპირ იღვრება და ამ შემდეგ ანუ ამას თავის ტექნოლოგიური პროცესია გადამუშავების, ამიტომ სახელმწიფო უნდა მოითხოვოს და ჩვენ რამდენადაც უკვე ვიცით და ეს კომუნიკაცია სწორედ ამას ემსახურებოდა, მსგავსი გადაწყვეტილებებს სახელმწიფო მალე მიიღებს. Საქმის კურსი ამით დასრულებულია, დღის ყველა სიახლეს გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე ნახვამდის.